Ბოლნისში შიდა საგზაო ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოები კვლავ მიმდინარეობს. ამ ეტაპზე დასრულების პირას ააკაკი წერეთლის 500 ბოლნელისა და ანზოროჩხიკიძის ქუჩები. სამივე ქუჩა პროექტის გათვალისწინებით ადგილობრივი ბაზალტით მოიკირწყლება. დამონტაჟდება ლედ სანათები და მოეწყობა სანიაღვრეები. ჯამში მიმდინარე წელს ქალაქში 8 ქუჩა განახლდება. სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტით და რეგიონული განვითარების ფონდის დაფინანსებით ხორციელდება. ინფრასტრუქტურული სამუშაოები ადგილობრივმა ხელმძღვანელმა პირებმა დაათვალიერეს. ადგილობრივი თვითმმართველობისთვის ბოლნისის მუნიციპალიტეტის მასშტაბით ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა წარმოადგენს. ამ მიმართულებით წელს მუნიციპალიტეტში არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება. წელს ადგილობრივი ბიუჯეტიდან და რეგიონებში განსახორციელებელი პროექტის ფონდის დაფინანსებით 6.900.000 ლარი სამუშაოები შესრულდება. ჯამში 8 ქუჩა რეაბილიტირდება წლის მანძილზე ქალაქ ბოლნისში და მათ შორის უკვე რამოდენიმეზე დასრულების პირზე სამუშაოები მისული. ოჩხიკიძის ქუჩაზე დასრულების ეტაპზეა სამუშაოები, 500 ბოლნელის ქუჩაზე დასრულების ეტაპზე არის. ასევე მიმდინარე არის წმინდა ნინოს ქუჩაზე, სიონის ქუჩაზე, აკაკი წერეთელის ქუჩაზე და ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე. ეს შეუქცევადი პროცესი ქალაქის ქუჩების რეაბილიტაციის კვლავ გაგრძელდება და უახლოეს პერიოდში მთლიანად ქალაქი იქნება კეთილმოწყობილი, ყველა შიდა ქუჩა იქნება ზოგან ქვაფენილი, ზოგან ასფალტი დაგებული.